საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაინტერესდა თუ რამდენად მიზნობრივად და დასაბუთებულად ხდება სახელმწიფო ქონების გადაცემა რელიგიური ორგანიზაციებისთვის. კვლევამ კახეთის რეგიონი მოიცვა, გამოთხოვილი იქნა ინფორმაცია 2011 წლის 1 იანვრიდან 2016 წლის 15 ივნისის ჩათვლით სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნული სააგენტოს მიერ რელიგიური ორგანიზაციებისთვის გადაცემული უძრავი ქონების შესახებ. მიწოდებული ინფორმაციიდან ირკვევა, რომ ქონება გადაცემული აქვს მხოლოდ ორ რელიგიურ ორგანიზაციას. საქართველოს მართლმადიდებელ ავტოკეფალიურ ეკლესიას და სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამართველოს. აქედან მუსლიმთა სამართველოს ქონება გადაცემული აქვს 49-წლიანი იჯარით, ხოლო მართლმადიდებელ ეკლესიას ქონება გადაეცა საკუთრებაში სიმბოლურ ფასად ერთლარად. საერთაშორისო გამჭვირვალობაში აცხადებენ, რომ აღნიშნული ქმედება დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავს. მართლმადიდებელმა ეკლესიამ მიმართა ქონების მართვის სააგენტოს ქონების გადაცემის შესახებ წერილით და ქონების მართვის სააგენტომ იგივე დღეს დააკმაყოფილა ამათი მოთხოვნა, მიუხედავად იმისა, რომ წერილში არ იყო მითითებული მიზნობრიობა, თუ რისთვის ჭირდებოდათ მათ ეს ქონება და რა იყო სარგებელი სახელმწიფოსი იქიდან, რომ ამ რელიგიურ ორგანიზაციას ეს ქონება გადაეცა. ამის მიუხედავად საქართველოს ეკლესიის მოთხოვნა იგივე დღეს დაკმაყოფილდა და გაუგებარია, თუ რანაირად შეძლო ამ ერთმა წერილმა ყველა პროცედურის გავლა იმისთვის, რომ მათ ეს ქონება გადასცემოდათ.